ბათუმში წინა საახალწლო განწყობა უკვე იგრძნობა დასასრულს, უახლოვდება მთავარი ნაძვის ხის მორთვა და ქუჩების დანათება. ბოლო წლებში ბათუმში გამართული მასშტაბური საახალწლო კონცერტების შემდეგ ქალაქი 2013 წელს მორძალებულად შეხვდება. იმის გამო, რომ კონცერტი აღარ გაიმართება, აჭარის ტურიზმის დეპარტამენტში ტურისტების კლებაზე საუბრობენ. რას ფიქრობენ თავად ბათუმელები კონცერტებში დახარჯულ მილიონობით ლარზე და რა ღონისძიებებით შეხვდება ქალაქი 2013 წელს? ნახეთ სიუჟეტი ბათუმიდან. ბათუმი გასული წლებისგან განსხვავებით ახალ წელს მოკრძალებულად შეხვდება. ქალაქში 2013 წლის დადგომა რამდენიმე ღონისძიებით აღინიშნება. ტრადიციულად ბათუმში რაც ტარდებოდა წლების განმავლობაში ღონისძიებები მაინც ჩატარდება. ეს არის კულტურისა და ხელოვნების ცენტრის საიუბილეო კონცერტი, ეს არის შეხვედრა სპორტულ საზოგადოებასთან, ეს არის შეხვედრა ქალაქის ინტელიგენციასთან. 2010 წელს ბათუმმა პლასიდო დომინგოს უმასპინძლა, რისთვისაც პრეზიდენტის სარეზერვო ფონდიდან 1,450,000 ლარი დაიხარჯა. 2011 წელს კი ბათუმელები ანდრია ბოჩელთან ერთად შეხვდნენ. ქვეყნის პირველი პირის სარეზერვო ფონდიდან ამ კონცერტისთვის 2,666,000 ლარი გამოიღო. 1,425,488 ლარი დაიხარჯა საახალწლო ღონისძიებებისთვის 2012 წელსაც. საახალწლო კონცერტებისთვის თანხას ყოველწლიურად ბათუმის მერია ცხარჯავს. 2010 წელს დაახლოებით 300,000 ლარი დაიხარჯა ადგილობრივი ბიუჯეტიდან. მიმდინარე წელს საახალწლო ღონისძიებისთვის გათვალისწინებულია 188,400 ლარი. გრანდიოზული კონცერტების საჭიროებაზე საუბრობენ აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტში. უწყების ხელმძღვანელი დავით ქიქავა ამბობს, რომ მსგავსი ღონისძიებები აუცილებელია ქვეყნის პოპულარიზაციისთვის. შაშანდელთან შედარებით 68%-ით დაიზია ტურისტების რაოდენობამ და ბოლო 3 თვის განმავლობაში შეადგინა მთლიანობაში 80,000 ტურისტს, როცა შარშან მარტო დეკემბერში ქონდა 135,000 ტურისტი. ბათუმელები კი ფიქრობენ, რომ საახალწლო ღონისძიებები კარგია, მაგრამ ხელისუფლებამ მეტი ყურადღება სოციალურ პრობლემებს უნდა დაუთმოს. ქვეყანა და ხალხი ასეთ გაჭირებულ მდგომარეობაში არ გვინდა რა ეს ტინგიცი და ეს. კი ბატონო, კონცერტი კარგია, მაგრამ განა ქართველი მომღერლები, მოცეკვავეები, არ გვინდა ეს მოწეული. მთავრობას უნდა გაეთვალისწინებინა ისიც, რომ ამ კონცერტების გარდა იყოს სხვა საჭიროებები, თუნდაც გამოეყო თქვათ იგივე რაოდენობის თანხა სოციალურად დაუცველი მოსახლეობისთვის. საიას მიერ გამოქვეყნებულ პრეზიდენტის ფონდის 2012 წლის ხარჯებში საახალწლო ღონისძიებებისთვის თანხა არ არის გათვალისწინებული. 31 დეკემბრის ღამე საახალწლო კონცერტის გამართვას ბათუმის მერის მხარდაჭერით პიაცა ჰოლდინგი გეგმავს.